globalen Durchschnittstemperaturen. Ევროპის კონტინენტზე ძლიერი სიცხეა, ეცადეთ გაგრილდეთ. Ასე უჩვეულოდ დაასრულა ავსტრიაში ახალი ამბების წამყვანმა გადაცემა. Ავსტრიაში, ისე როგორც სხვა რამდენიმე ევროპულ ქვეყანაში, ტემპერატურა 30 გრადუსს გადასცა. Მოქალაქეები იძულებული არიან ხელისუფლების მიერ სპეციალურად მოწყობილ გაგრილების ცენტრებს მიმართონ. Ესპანეთში სინოპტიკოსები აცხადებენ, რომ ქვეყანაში რეკორდულად მაღალი ტემპერატურა იყო და რამდენიმე ადგილას 40 გრადუსაც კი გადასცა. Ბევრისთვის გაგრილების ერთადერთი საშუალება საცურაო აუზი გახდა. ჩვენ ადრე მოვედით, რადგან დღეს ძალიან დაცხება. Მთელ დღეს აუზზე გავატარებთ, რომ ცოტათი მაინც გავგრილდეთ. ჩვენ მთელი დღე აქ ვიქნებით. ყველაფერი რომც დაიკეტო, სახლში მაინც ვერ გავჩერდებით. მსგავსი სიტუაციაა საფრანგეთში. ლიონსა და სხვა ქალაქებში რამდენიმე დღეა ძლიერი სიცხეა. Mimdinare kuiras mosalodnelia shtormebi, rats temperaturis vardnas gamoizvobs.